ჩვენ დღევანდელი პირდაპირ ეთერი მინდა მნიშვნელოვანი განცხადები დავიწყო. რაც ცეც სახის მიიღები ამდა რომ არ მეიღებს ხოლმე ცეც სახის. ლოგიკურად. ნახევრად რომ ტირის ისეც. მე ვეებიღებ. რა ვეცდები. ხარაებს ყובה ხოლმე. ეხა ძამშტოა რაღაც ხუმრობის გარეშე. მე წინა ეთერზე სამნი დაკოს წინა ეთერზე TV პირველზე ვთქვი რომ ამოქშანთავ და თავისუფლება მივეც იმს გავსი რაღაც გამონათქვამები. მეხმარა ტელევიზიის მიმართ, რაც არ არის სწორი, გულწრფელად ნანობ და ყველაფერს თავინაბოთ, თავიდანოთ მე ეს არ ძალმიც, არ შემიძლია, რა შემიძლია მე. მე ტელევიზიის შემადგენლობას ტელევიზიის ვერ ამოვშანთავთ, ამას გააკეთებს ნოდარ მელაძე. ჩემზე გაცილებით უკეთ, 100-ჯერ უკეთ და უკვე დაიწყეს საქმიანობა. Panta puntit midian. Agni miotit ashevardnili da daiprin. Ogne miotit. Pulminiotebit. Dasdevs jurnalistebs da qris. Vida. Serioziu laparaka. Ha? Shabatskhovi laparaka mteli sakhelisuflebo mankana ar chemts. Me khoda. Khoda me esegi stor pozitsia. Me migulio dgava. Kho. ხოდა მე მოდი ამოშან თვით მე მუქრება არანაირი ამოშან და არ გემუქრები ნოდარ მაგრამ აი ვიფორმენდეტაში არა ტევე პირველს ამოშანთავს ნოდარ მელაძე ყოველ შემთხვევაში იმ სახით რა სახითაც ვითომ დაბალანსებული და კარგი გორგალი ტერარიუმული გორგალი გახდება იქ და დარჩება ბოლოს ვატო წერეთელიც გადავა ფორმულაზე ფორმულაში გადავა დამფუძნებლად არა და აბა ვატო წერეთელი კეზერა არ არის რად წავა აბა? ვატო წერეთელი ვინ შეიძლება რო იყოს? ესეთი ამბიციების პატრონი. დირექტორი. დირექტორი? კი. მალათი. ხა ვინა ფორმულას დირექტორი? ის ზუკა, ზუკა. ვინა? რეკლამას რო ყიდი? ბერძენიშვილი. არა, არა. არის თო.